გზავნილებს ამერიკიდან ანალიტიკოსები პოლიტიკურ ტრილში ასე აფასებენ. ქვეყანაში შექმნილ კრიზისზე პასუხისმგებელია ყველა მხარე და ამ კრიზისისგან გამოსვლა არის ყველას ვალდებულება, თან არა პარტიული, არამედ ხალხის ინტერესების გათვალისწინებით. ამერიკა დასავლეთის მსგავსად პროცესების ქუჩიდან პარლამენტში გადასვლას ელოდება. მოინიშნა და ძალიან ხაზგასმით ითქვა რამდენიმე არსებით პოზიტივზე, ქვეყნის საგარეო კურსის უცვლელობაზე და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ცნობილ, მაგრამ უკვე ხელმეორედ დადასტურებულ ორპარტიულ მხარდაჭერაზე, ისევე როგორც აღინიშნა იმ პრობლემებზე, რომლებიც აბსოლუტურად ობიექტურად არსებული პრობლემები არის. ეს არის მართლმსაჯულების სფეროში გამოწვევა და ეს არის საარჩევნო სისტემის მოწესრიგება.